ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ, რომ რა საჭიროება არსებობს საერთოდ, რომ ანაკლი სპორტი გქონდეს, ხო? ანუ რატო გვინდა საერთოდ, რომ ანაკლი სპორტი გქონდეს? ჭირდება ძალიან მარტივი მათემატიკური დათვლებით, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს გამტარუნარიანობა ახლა ამ მომენტისთვის არის დაახლოებით 500,000 ტეუ. ტეუ არის ერთეული, რომელიც დაახლოებით არის კონტეინერის ზომა, რომ წარმოვიდგინოთ 20 ფუტი. 500,000 ტეუ არის დაახლოებით გამტარუნარიანობა და ჩვენ შარშან მაქსიმუმს მივაღწიეთ. თითქმის სრული უტილიზება მოვახდინეთ, ველოდით წელს 17%-იან ზრდას ამ პირთების გადაზიდვის და გვაქვს პირველ 4 თვეში 37%. შესაბამისად, ველით, რომ წელს თუ არა მომავალ წელს ფოთის სპორტი და სხვა სადგურები იქნება უკვე მაქსიმუმზე. ანუ ვეღარ გავზრდით გამტარუნარიანობას, იმიტომ რომ არ შეგვიძლია მეტი, არ ეტევა. ხო, ანუ რაღაც სადღაც ხომ დააწყო, მე რაღაც გემზე ხომ და გადააწყო, ანუ არ შეუძლია მეტის. კი, მეტის გატარება არ შეუძლია ფოთს. როდესაც ვსაუბრობთ ანაკრი სპორტზე, ხშირად ვსაუბრობთ, რომ ეს გარდა იმისა, რომ იქნება დამატებით და გაზრდის გამტარუნარიანობა, გარდა იმისა მასშტაბი, რომელიც ვსაუბრობთ, არის ძალიან დიდი. აი მეორე მითი, რომელიც მე მოვისმინე, მათ შორის მოვისმინე ჩვენი ეთერიდანაც, ერთ-ერთი ექსპერტი საუბრობდა, რომ ესო არარენტაბელური პროექტიაო და ეხა ვილაპარაკოთ ციფრებზე, მოდი, რამდენად რენტაბელურია და ეკონომიკურად მომგებიანია ანაკლი სპორტი. ანაკლი სპორტი არის ნაწილი ეგრეთ წოდებული აბრეშუმის გზის, რაც გულისხმობს იმას, რომ ეხა არის სამი მარშრუტი, რომლითაც უნდა გავიდეს აღმოსავლეთიდან დასავლეთში საქონელი. ეს არის რუსეთზე გამავალი მარშრუტი, ჩვენზე გამავალი მარშრუტი და ირანზე გამავალი მარშრუტი. რახან ირანი არის სანქციების ქვეშ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და რუსეთი მაინდამაინც სტაბილური პარტნიორი არაა, გაჩნდა აუცილებლობა, რომ საღაცა გაიაროს ამ გზამ და ეს მოდის ძალიან ბევრი დაინტერესებული მხარეა: ყაზახეთი, ყირგიზეთი, აზერბაიჯანი, ჩვენ, თურქეთი, შავი ზღვის რამდენიმე ქვეყანა და ეს არის ამ სივრცის ნაწილია ანაკლი სპორტი, რომელიც შეძლებს, რომ პირველი ფაზის, რომელიც 2020 წელს უნდა დასრულდეს, ხო, თუ ყველაფერი წავა გეგმის მიხედვით, 2020 წლის ბოლოს უნდა შეძლოს უკვე ოპერირება, რაც იმას ნიშნავს, რომ გვექნება 600,000 კონტეინერებში რომ გავზომოთ, დამატებით ყოველწლიური გატარების საშუალება. ანუ და უფრო მეტი, ვიდრე ახლა გვაქვს. სუ რა გარანტია გვაქვს, რომ აითვისებს ანაკლი სპორტი, ხო, ამ გამტარუნარიანობას, იმიტომ რომ არარენტაბელურობა ნიშნავს, რომ ვერ შეძლებს რომ იმუშაოს. ორმა ძალიან მნიშვნელოვანმა და ისეთმა სტატუსიანმა კომპანიამ ჩაატარა გამოკვლევა ბაზრის, რომლებმაც თქვეს, რომ ყველაზე პესიმისტური პროგნოზით 2025 წელს ანაკლი სპორტიც იმუშაოს მაქსიმალურ უტილიზებადან. ისიც აითვისებს მთლიანად თავის გამტარუნარიანობას და იმედია, რომ ამ დროისთვის მოუსწრებს დანარჩენი ფაზები, როცა ეს 600,000, 900,000-მდე და კიდევ უფრო გაიზრდება კონტეინერებში, რომ გავზომ. პროექტის რენტაბელურობის დასასაბუთებლად არსებობს კონკრეტული კვლევები. რა არაფერი ისეთ მნიშვნელოვანი არ არის ამ ანაკლი სპორტში, ეს არის კიდევ ერთი მითი, რა, ერთი ჩვეულებრივი პორტი იქნება რა, რაღაც გემი შემოვა, გემი გავა. ანუ ეგრე მარტივი საქმე არ არის. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ახლა შავ ზღვაში რაც შემოდის გემები, მათი მხოლოდ 25%-ის მიღების შესაძლებლობაა ფოთის პორტს. ანუ 25%-ს კი არ ვიღებთ, უბრალოდ მეტს გემის ზომიდან გამომდინარე ვერ მიიღებს ფიზიკურად. ანუ ახერხებს მხოლოდ დანარჩენებს 1500 კონტეინერამდე ტევადობის გემების მიღებას ფოთის პორტი. მაშინ როდესაც ანაკლი სპორტს ექნება მაქსიმუმზე ეს, მაქსიმუმში გულისხმობ იმას, რომ ბოსფორის სრუტეში რაც გამოეტევა, ყველა გემის მიღება შეიძლება ანაკლი სპორტს, როცა ასეთი გემების 75%-ის მიღება ფიზიკურად არ შეუძლია ფოთის სპორტს, რომ ზვისუროთ. ანუ ის სამუშაოები, რომ გამოვაფართოთ იქ მიწა გამოვთხაროთ და რიონი რამდენი შლამს ჩამოიტანს, იმდენი გამოვასწროთ, 1000 ვერსია მოვისმინეთ ფოთის სპორტთან დაკავშირებით, ფიზიკურად არ შეუძლია ამ ზომის გემების მიღება, იმიტომ რომ არ არის იმ სიღრმეში. მაგას გვარწმუნებს იმაში, უფრო სწორედ ამის საშუალებით შეგვიძლია თქვა, თუ რატომ არის განსაკუთრებული პორტი და ამის მიუხედავად მაინც რჩება კიდევ კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, თუ ვისთვის არის ხელსაყრელი ეს ყველაფერი და პირდაპირ მიანიშნებენ რამდენიმე ადამიანს, რამდენიმე ბიზნესმენს, რომლის ინტერესის სფეროში შედის სპორტის მშენებლობა, არის თუ არა ეს რეალობა. თუ ეს არის, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა რეალობაა, ნებისმიერი ინვესტორი ცდილობს, რომ თვითონ რა ფულსაც ჩადებს, მე ის უკან ამოიღოს, ხო? ხა ეს ხო მარტივი წესია ბიზნესის, მაგრამ აი ესე რომ წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცა ჯიბეს ისხელებს, ხო?
მაშინ ყველა ბიზნესზე იგივე მიდგომა უნდა ქონდეს. და ამავდროულად აქ ძალიან საინტერესო ამბავია, რომ ჯერეთი გარდა იმისა, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნება, ეს პორტი მისი არ იქნება, ანუ ამ ინვესტორის არა, ეს სახლში არმია აქვს, ხო, სახლში არმია. უცხოელებზე მიწის გაყიდვასავითა რა, ანუ ის იქ რჩება ის პორტი, დროებითი სარგებლობა ექნება ამ შენებელ კომპანიას. გაივლის 59 წელი და მე შეიძლება ვიღაც სხვისი იყოს საერთოდ. უბრალოდ ეს პორტი საბოლოო ჯამში არის სახელმწიფოსი ერთი და მეორე, ჩვენ თუ ნახავთ ციფრებს, ისევ ციფრებს რომ დაუბრუნდეთ, 2025 წლისთვის დაახლოებით 5500 სამუშაო ადგილის შექმნა იქნება შესაძლებელი და თან ეს იქნება შესაძლებელი სხვადასხვა სფეროში და მარტო ანაკლის პორტზე. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ მენეჯერები, ტექნიკური სტაფი, ვინც არის, ვინც იცის რაღაც შემდუღებლები და ასე შემდეგ, ანუ კონკრეტული განათლების მქონე ადამიანები, მენეჯერები, კონკრეტული განათლების არ მქონე ადამიანები, ანუ ყველა სახის სამუშაო ადგილის შეიქმნება დაახლოებით 5000-ზე მეტი 2025 წლისთვის. და გარდა ამისა, რომ ეს კონკრეტული პორტი შექმნის სამუშაო ადგილებს, პორტის ირგვლივ შენდება კიდევ ქალაქი, რომელიც კიდე დამატებით სამუშაო ადგილებს ქმნის და თვითონ მშენებლობაზე კიდე უამრავი ადამიანია დასაქმებული. ანუ ეს არ არის რაღაცა საქმე, რომ გასაგებია, რომ ინვესტორი მოგებას ნახავს, ბუნებრივია და ნახავს ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ამდენ მილიონ დოლარს რო დებ, რა თქმა უნდა, საპირწონე მოგებასაც ელი. მალხას კიდევ ერთი რაც არის ყოველთვის ანტიდასავლური ხედვებიც ძალიან ხშირად, როდესაც ამბობენ, რომ ეს ჩვენთვის არ არის კარგი, ვიღაცამ დაგვაძალა, ან თუნდაც ვიღაცის მიერ არის ნაკარნახები. თუნდაც შტატების მხრიდან ნაკარნახებია ეს გადაწყდა, სადღაც იქ და უნდა აშენდეს. აი ამით საპასუხოდ რას ვთქვი? ჩემი საყვარელი მითია, კი. ჩემი საყვარელი მითია, რომ დასავლელები გვახვევენ თავზე ამას. რეალურად ისაა, რომ რაც თქვით, რომ ეს გჭირდება, რაღაც ახალი პორტი გჭირდება ნებისმიერ ვარიანტში, იმიტომ რომ მომავალი წლიდან თუ არა 2021-დან ჩვენ ვეღარ შევძლებთ უბრალოდ გაზრდას ჩვენი გამტარუნარიანობის. ეს ერთი და აუცილებლად გჭირდება. გჭირდება და ვაშენებთ რაღაცა პორტს, რომელიც ახლა პატარა სხვა რა ვაშენებთ რუსეთის შიშით, ამიტომ ვაშენებთ კარგ პორტს, რომელიც სავარაუდოდ კონკურენციას გაუწევს ნოვოროსისკს და ამით გაბრაზებულია რუსეთი. ჩვენ ხედავთ, რომ დასავლური ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი ამაში მხარს გვიჭერენ, კი არ გვაძალებენ, ჩვენ უთხარით, რომ გვინდა აშენება და იმათ თქვენს, რომ კარგი გვერდში დაგიდგებით. ამას ძალიან საინტერესო სტატია ქონდა გამოქვეყნებული ეკონომისტს, რომელიც საუბრობს არამარტო ეკონომიკურ ნაწილზე, რომ ამდენს მოიტანს მოგებას სავარაუდოდ აქ გაივლის აბრეშუმის გზა და რაღაც, მარტო ამაზე არ საუბრობს, საუბრობს იმაზეც, რომ თუ აქ იქნება სატრანსპორტო ჰავი, რომლის შექმნის სურვილიც გვაქვს ჩვენ როგორ ქვეყანას, ეს იქნება დამატებითი მიზეზი, რომ საქართველო რჩებოდეს ევროკავშირის ყურადღების ცენტრში, იმიტომ რომ თუ აქედან ევროკავშირში წავა, დავუშვათ მაქსიმუმზე, გავზარდოთ, ხო, თუ აქედან წავა ანაკლის პორტიდან 600,000 კონტეინერი 2023 წლისთვის ევროკავშირის ქვეყნებში, ეს იმას ნიშნავს, რომ 2024 წელს თუ რაღაცა დაგვემუქრება, რაღაც საფრთხე დაგვემუქრება, კონკრეტული ეკონომიკური საფრთხე დაემუქრება ევროკავშირსაც, რაც როგორც ეკონომისტი, ჟურნალი ეკონომისტი ამბობს, საქართველო ბრუნდება რადარზე დაახლოებით ესე ჟღერს პირდაპირ თარგმანში ეს ამბავი. ამიტომ კი არ გვაძალებენ, ხარს გვიჭერენ, რომ ეს ძალიან ძალიან დიდი მასშტაბის პროექტი რაღაცნაირად მივიყვანოთ ბოლომდე.